კანადის ქალაქ ტორონტოში მცხოვრებმა ქართველებმა საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების დაუქმების მოთხოვნით საპროტესტო აქცია გამართეს. ქართველი ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის წესის გამკაცრება უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის საშუალებას არ აძლევს. შეიძლება ანალოგიური მოთხოვნით აქცია ამერიკაში, იტალიასა და გერმანიაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმაც გამართეს.